ნუგზარ ცოტნე შანავას ხსოვნას. გეჩქარებოდათ მაისისთვის დადგომა. ესწრაფოდით თქვენს დაბადების დღეს, 9 მაისს. გვპირდებოდით გამხიარულებას. ძალიან ჩქარობდით. ეს გაზაფხული, აბრეშუმისებრ ლივლივა ჰაერი, ცხუნვარე და თაკარამზე სიცოცხლეს განდომებდათ. სითფოსკენ მიგიწევდათ გული, სითფოსკენ. თვითონაც შინაგანად უზომოდ თბილს ყველგან და ყველაფერში. არგელეოდათ ეს სითფო ჩვენთვის, მეგობრებისთვის, ოჯახისთვის, საზოგადოებისთვის და განსაკუთრებით კი შვილიშვილებისთვის. თქვენმა უეცარმა გარდაცვალებამ გაგვაოგნა, თავზარი დაგვცა, ვერ წარმოგვიდგენია უთქვენობა. როგორ ამშვენებდით ამ ქვეყნიერებას, როგორ ამდიდრებდით და ალამაზებდით. ვაკლახ, ამ ქვეყნად საუკუნოდ ვერ დასახლდები. ჟამის ულმობელი ცელი არ ცხრება, მაგრამ იმედად დატოვეთ თქვენი მოდგმა დროის დასამარცხებლად. ვერ ვგუობთ თქვენს გარდასახვას იმ ქვეყნიურ სამყაროში. ალბათ მოგონებებით გავუმკლავდებით, ჩვენებური ხუმრობებით. დაგვტოვეთ დათრგუნული და დადრდიანებული, მაგრამ არ დაგვწდება სამდურავი და საყვედური, რადგან განგებამ ასე ინება. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საგანმანათლებლო სასპორტო სააღმზრდელო ცენტრი ღრმა მწუხარებით იუწყება ამავე ცენტრის თანამშრომლის ნუგზარ ცოტნე ვანოზდე შანავას გარდაცვალებას და თანაუგრძნობს განსვენებულის ოჯახს. ტელესტუდია ჯიხას კოლექტივი ღრმა მწუხარებით იუწყება ცოტნე ვანოზდე შანავას გარდაცვალებას და სამძიმარს უცხადებს განსვენებულის ოჯახს.